კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტმა ვიშეგრადის ფონდის ფინანსური მხარდაჭერით მორიგ ლექციას უმასპინძლა. ევროკავშირის საგადასახადო სამართალი, საგადასახადო სისტემის ჰარმონიზაციის საკითხები პოლონეთის მაგალითზე ლექცია ამ ძირითადი თემის გარშემო ჩატარდა. Аудиторийის უმრავლესობა სტუდენტები და თემით დაინტერესებული ადამიანები წარმოადგენდნენ. ვიშეგრადის ფონდის მხარდაჭერით ლექციები მომავალი სასწავლო სემესტრიდან გაახლდება. The students of the Caucasus International University very interested. They asked me a lot of questions and I was happy that we could exchange our points of view in this area. გამოცდილების, ვთქვათ, სტუდენტებისთვის გაზიარება მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ამ საგანს ძირითადად ბიზნეს ადმინისტრების ბავშვები გადიან, რომელთაც პირდაპირ ეხებათ, ასე ვთქვათ, თავის სპეციალობაში ეს აღნიშნული თემატიკა. ამიტომ თვლი, რომ ამ ექსპერტების აზრი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მათი მომავალი კარიერული განვითარებისათვის. ვიმედოვნებ, რომ ჩვენს უნივერსიტეტში კიდევ ჩატარდება ამგვარი კონფერენციები და შეხვედრები, რაც ხელს შეუწყობს ჩვენ განვითარებას, როგორც სასწავლო კუთხით, ასევე სხვა საგანმანათლებლო კუთხით.